საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, თქვენ პიკის საათს. სტუდიაში დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია რეზო აფხაზავა, ის გახლავთ განათლების მკვლევარი და წარმოადგენს ორგანიზაციას განათლება ყველასთვის საქართველოს. რეზო, გამარჯობა, მოგესალმებით, მოგესალმებით მენელებს. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე, ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე, შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი, როგორც წესი დასაწყისში ჩვენი კოორდინატები 1.TVC-GS არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი, სადაც პიკის საათს უყურებთ და უსმენთ პირდაპირ ეთერს ჩანაწერის შემდეგ. FM 102.4 ჩვენი სიხშირეა, ხოლო ტელეფონები, რომელზეც შეგიძლიათ დარეკოთ ქალაქის ნომრიდან უფასოდ, არის 240 912 240 922. ჩვენი სტუმარია რეზო აფხაზავა. როგორც გითხარით, ის წარმოადგენს ორგანიზაციას განათლება ყველასთვის საქართველოს, თავადაც გახლავთ განათლების მკვლევარი. განათლების ლაპარაკი შეიძლება ბევრნაირად, ხო? მოდი ჩვენ შევხედოთ მაინც სასკოლო განათლებას, ამ წუთას საუნივერსიტეტოზე დღეს ალბათ არ ვილაპარაკებთ და სასკოლო განათლებას საუბრისას და თუ რაიმე აქამდელი დისკუსიებიც მომისმენია და მინახავს, ერთი საკითხი მაკლდება ხოლმე და მე შევეცდები ეს დეფიციტი შევავსო რა. ეს არის მშობლების ჩართულობა, მშობლების ინტერესი სასკოლო განათლების შინაარსისა და ხარისხისადმი. რა მნიშვნელობა აქვს ამ ინტერესს? რით შეიძლება იყოს სასარგებლო მშობლის ჩართულობა? ამ ჩართულობას რა ფორმები შეიძლება ქონდეს? ანუ მშობლის ურთიერთქმედება სკოლასთან, როგორი შეიძლება იყოს საიმისოდ, რომ აღმოჩნდეს მრავალმხრივ სასარგებლო სკოლისთვის, ბავშვისთვის, მასწავლებლისთვის, მშობლისთვის და რა სურათი გვაქვს ამ მხრივ. აი ამ საკითხებს მინდა უტრიალოს ჩვენმა გადაცემამ. ცხადია, ახლა ყველა ჯერზე, ამ პირველივე ჯერზე ყველა მათგანზე პასუხს არ ვთხოვთ. მაგრამ თუ თქვენ ანკურდებით სასკოლო საგანმანათლებლო პროცესს საქართველოში, მაშინ ეგებ დაგვეწყო საუბარი სწორედ ამით. ცოტა არ იყოს ესე ზოგადად და უხეშად დასმული კითხვით, აინტერესებთ მშობლებს ბავშვების განათლება საქართველოში? არა. ანუ არა, ეს შეიძლება ითქვას ზოგადად და უხეშად. არ აინტერესებთ როგორ განათლებას მიიღებენ? როგორ განათლებას მიიღებენ, არ აინტერესებთ და ზოგადად ჩართულობა განათლებაში არის ძალიან დაბალი. ხა ის ცოტა პოახეთ გიპასუხეთ, მაგრამ ამას აჩვენებს ყველა კვლევაც და ამას აჩვენებს თუნდაც სამეურვეო საბჭოების შესახებ კვლევები, ამას აჩვენებს სხვადასხვა შეფასებები, რომლებიც ტარდება, რომ მშობლის მონაწილეობა დღეს სასკოლო განათლებაში არის მინიმალური და რეგიონებში განსაკუთრებით საერთოდ არის ძალიან რთული მდგომარეობა და აქ უნდა ხაზი გაესვას, რატო საუბრობთ, შეიძლება არც იყოს საჭირო, ხო? საჭიროებაზე აქ ლაპარაკი, იმიტომ დღევანდელი განათლების, თანამედროვე განათლების არსი და სისტემა ზოგადად გულისხმობს იმას, რომ აქ შეუძლებელია სკოლამ, მხოლოდ მასწავლებელმა რაღაცა იზოლირებულად განათლება მიცეს მოსწავლეს. თანამედროვე განათლება გულისხმობს, რომ მშობელი, მასწავლებელი, სკოლა და მოსწავლეზე ყველანი ორიენტირებულად არიან მოკავშირეები განათლების მიღებაში, აღზრდაში და განათლებაში, ხო? სხვანაირად შეუძლებელი არის იმ ამოცანების გადაჭრა, რომ ამოცანებს და რა მიზნებსაც უყენებს თანამედროვე განათლების სისტემა, სასკოლო განათლების სისტემას, თუნდაც საქართველოს. მე არ საუბრობ დასავლურ ქვეყნებზე, რომლებიც ჩვენ მოგწონს მაგალითად, ხო? საქართველოს საკმაოდ ისეთ მიზნებს უყენებს ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებში, ისეთი საკითხებია იქ განსაზღვრული, რომელიც მშობლების ჩართულობის, მშობლების მონაწილეობის გარეშე შეუძლებელია. თან მე გავიხსენებ დროს, როცა ყალიბდებოდა ეგ მიზნები,
და მაშინ ასე მახსოვს რა რომ ეს მიზნები არ ჩამოყალიბებულა საზოგადოების მონაწილეობის გარეშე. ანუ რაღაცა სწავლული ადამიანები არ დამსხდარან და არ დაუწერიათ ეს რა. მაშინ ისე ხელისუფლებამ უბიძგა დისკუსიებს და ეს დისკუსიები, შეხვედრები, გამოკითხვები ტარდებოდა, იმართებოდა და ამაში ერთვებოდნენ ადამიანები, რომელთაც ან პირდაპირ ან ირიბი კავშირი ჰქონდათ სკოლასთან, შეიძლება მშობლები იყვნენ იმ წუთთან, შეიძლება მერე ყოფილი იყვნენ, ან ადრე იყვნენ და მოკეთ ეკითხებოდნენ ბავშვებსაც თავად თვითონაც. კი, ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული. აი, ამის შედეგად ჩამოყალიბდა განათლების ეროვნული მიზნები. მაგრამ ეს იყო ადრეული ფაზა რეფორმისა, სასკოლო რეფორმისა, რომელიც ისეთივე ინტენსივობით მე მგონი არ განვითარდა, როგორც დაიწყო. განვითარდა, მიზნები დასახული იყო, გარკვეული ამოცანები და გეგმებიც გვაქვს. იგივე ეროვნული სასწავლო გეგმა არის ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების მიღწევის გეგმა და არა თვითყოფადი დოკუმენტი. გეგმა რო ქვია, ისი გეგმაა, კაცმა რო იკითხოს, არის ზუსტად ის გეგმა, რომელთაც უნდა მიიღწევოდეს ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები. შესაბამისად, ეს დოკუმენტები ყველა არის ეხლანდელი მდგომარეობით არ ვიცი რამდენად ჩართულები არიან ახლა მაგალითად ეროვნულ სასწავლო გეგმის შემუშავებაში, მაგრამ თვითონ ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, რომელიც კაი დოკუმენტია მართლა და მართლა ისე მნიშვნელოვანი ღირებულებებია იქ ასახული, ეს დოკუმენტი ნამდვილად დიდი მონაწილეობით ჩაერთო, მაგრამ ეს გეგმაც, ეს სხვა შემდეგ ამ მიზნის მერე შექმნილი დოკუმენტები ყველა უნდა ემსახურებოდეს ამ მიზნის მიღწევას, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ მე აღარ ვზომავთ, აღარ ვფიქრობთ ამ კონტექსტში აღარ განვიხილავთ, აი მეტიც მაგალითად ეროვნული სასწავლო გეგმების პორტალზე რო შეხვიდეთ, ანუ ეროვნული სასწავლო გეგმის, რომელიც მიმართულია ეროვნული მიზნების მიღწევაზე. იქ ვერ ნახავთ ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებს. ის დოკუმენტი იქ არ დევს. ანუ ჩვენ დავივიწყეთ ის მიზნები, რომ მიზანზე ორიენტირებული არ ვართ, რაღაცნაირ პროცესზე ორიენტირებულები გავხდით, რაც ძალიან სამწუხაროა და მათ შორის ახლა რო არ გავცდეთ იმ თემას, მშობლების მონაწილეობა, მშობლების პედაგოგიზაცია, როგორც ამას ეძახიან, ხო, განათლების სფეროში არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, იმიტომ რომ ამათი კოლაბორაციის თანამშრომლობის და თანამოაზრეობის გარეშე შეუძლებელია იმ აღზრდელობითი და იმ მოქალაქეობრივი პრინციპების მიღწევა, რომელიც ჩვენ გვინდა რომ მივაღწიოთ მოსწავლეში, იმ ღირებულებების უпростоრად განვითარება, რომელიც ჩვენ გვინდა რომ განვითაროთ, იმიტომ რომ აქ ჩვენ ხო საუბრობთ სასკოლო სისტემის ამოცანა არ არის რომ გამრავლების ტაბულა ასწავლოს მარტო ბავშვს, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია თავისუფლად. ჩვენ ვამბობთ რომ სკოლის მიზანია, როგორც სახელმწიფოს მიერ შექმნილი სისტემის მიზანი არის ის, რომ ჩვენ აღზარდოთ კარგი მოქალაქე ქვეყნისთვის, ხო? იმ ღირებულებების მატარებელი მოქალაქე, რომელსაც ქვეყანა აღიარებს და ეს არის მისი ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომ საზოგადოებას აღზარდოს ამ ღირებულებების მიხედვით. აქ ოჯახის, საზოგადოების, მშობლების და მასწავლებლების აქტიური თანამშრომლობის გარეშე სამწუხაროდ საბოლოო შედეგი ეფექტიანად ვერ მიიღწევა. თანამშრომლობას როცა ახსენებთ, სანამ თანამშრომლობამდე მიხვალ, ვარაუდობ, რომ ჯობია დარწმუნებული იყო რას გულისხმობთ? ხო, თანამშრომლობის აფორმებაში არსებობდეს სკოლასა და მშობელს შორის, მასწავლებელსა და მშობლებს შორის ეს ერთია, მაგრამ საქმე ეხება მშობლის ცოდნას და უნარს სახელდობ სკოლისთვის სასარგებლოდ იმუშაოს თავის ბავშვთან და ბავშვისთვის სასარგებლოდ იმუშაოს. და მეორე არის რომ რამდენად ესმით დღეს ჩვენს აი ეს ცოდნა საიდან შეიძლება მოიტანო? ხო, აი რამდენად ეს არის გამოცდილების საკითხი. ეს არის იცით რა არის რაღაც გარკვეული. ეს არის სტიქიურად არსებული ცოდნა ადამიანში. ეს მინიშნებებს ჩვენ გვაძლევს სისტემა. სისტემა გვეუბნება დღეს რა არის მნიშვნელოვანი. როდესაც სისტემა არის ორიენტირებული სიტყვაზე გამოცდებზე და გვეუბნება რომ აი ეს არის ამაზე ვარ ჩვენ ორიენტირებული, მშობლებსაც მთელი განათლების სისტემა წარმოუდგენიათ რომ ამ გამოცდების დაძლევად. სინამდვილეში ეს ასე არ არის. იმიტომ რომ სკოლას აქვს გაცილებით დიდი ფუნქცია, თუნდაც ბავშვის სოციალიზაციის, სოციალური უნარების განვითარების, მოქალაქეობრივი უნარების განვითარების, ასე შემდეგ, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ქვეყნისთვის.
რა თქმა უნდა, არავინ არ აკნინებს მეცნიერებების შესწავლას, რომელიც მართლა ძალიან საჭიროა და აუცილებელია და ეს გასაგებია უკვე ყველასთვის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ დღევანდელი თანამედროვე სკოლა და არა მარტო თანამედროვე, საბჭოთა სკოლაც იგივე საკეთებდა, ოღონდ ის ემსახურებოდა კიდევ ერთხელ ვამბობ საბჭოთა კავშირის მიზნებს და საბჭოთა მოქალაქის ჩამოყალიბებას. დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა აღუზარდოთ თანამედროვე დემოკრატიული ღირებულებების მქონე თავისუფალი მოქალაქე, ხო? და ამას ვაკეთებთ თუ არა, თუ შეიძლება ჩვენ აღმოჩნდეს, რომ ჩვენ ისევ საბჭოთა მოქალაქეებს ვდით. ანუ გამოდის, რომ ჩვენ მიზნები და ჩვენი საშუალებები არ ემთხვევა ერთმანეთს. შესაბამისად, ამ ჭრილში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი კარგი შეფასება გაკეთდეს, რომ რამდენად ხდება ეროვნული მიზნების მიღწევა. კეთდება იშვიათად დიდი ინტერვალებით და ძალიან რთულად, თუმცა ხარისხიანად, კეთდება ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის შეფასება, ანუ როგორ ინერგება ეს გეგმა, მაგრამ არ კეთდება, ანუ ვიტყვი რომ გეგმა როგორ ხორციელდება, იმას ვსწავლობთ, მაგრამ მიზნები მიიღწევა თუ არა, ამ გეგმის შეიძლება კარგად ხორციელდება, არა, ამას არა. ასეთი ტიპის კვლევები ჩვენ არ გვაქვს. რატო რთული გასაზომია? არა, უბრალოდ იცით რა, რატომღაც ეს მე მგონი ცოტა მეორე ხარ იმენა, ჩვენ რატომღაც ვაღიარებთ, რომ ეს გეგმა აუცილებლად აპრიორი მიგვიყვანს იმ მიზნებამდე, იმიტომ შეიძლება თქო დისციპლინების ცოდნის შემოწმება სულ არ იგულისხმებოდეს, ხო? შეიძლება არ იგულისხმებოდეს, ხო, მაგრამ ანუ აქ ძირითადად უფრო არის ეს ხო, იმიტომ რომ ისინი რა ქვია, თვითონ ეროვნული შეფასება კეთდება დისციპლინების შესწავლაზე, არის მეტად ორიენტირებული. და ჩვენ გვაინტერესებს, რომ რეალურად იმ მოქალაქეებს, იმ ღირებულებების მატარებელ მოქალაქეებს ვზდით თუ არ ვზდით. ჩვენი საზოგადოება უნდა ამ განვითარების მთავარი ინსტრუმენტი მუშაობს თუ არ მუშაობს. ხო? იმიტომ რომ ჩვენ რო ვაკვირდებით ჩვენ გვარშემო საზოგადოებას, მე მაგალითად ეჭვი მაქვს, რომ მაინც და მაინც ხეირიანად ვერ უნდა მუშაობდეს იმ პროცესებს, რასაც ჩვენ ხედავთ ჩვენს გარშემო, ხო? თუმცა ხო და ეხა ესე ვარაუდებით რო არ ვისაუბროთ, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ ძალიან კარგად იქნეს ეს მიმართულება შესწავლილი და იმიტომ რომ გეგმათ, აი შეიძლება ეროვნული სასწავლო გეგმა აღმოჩნდეს, რომ ძალიან კარგად ინერგება და კარგი ეროვნული სასწავლო გეგმა თავისთავად შეიძლება, მაგრამ საერთოდ არ მივყავართ სიტყვაზე ვამბობ იმ მიზნებამდე. ესეც შეიძლება აღმოჩნდეს. კარგი იქნება თუ ვილაპარაკებთ მაგალითებით. შეიძლება აი უკიდურეს კონკრეტიკამდე არ მივიდეთ, მაგრამ თუ თქვენ გეულებათ საქართველოში წარმატებული ნიმუში, წარმატებული მაგალითი სკოლისა და მშობლების ესეთი არა ერთჯერადი, არამედ სისტემური თანამშრომლობისა, რომელიც სასარგებლო გამოდგა ბავშვისთვის, მისი განვითარებისთვის, კი ბატონო განათლების ეროვნული მიზნების რაღაც ეტაპზე მიღწევისთვის. შეგიძლიათ ეგეთი ან თუ შეიძლება თუ არ შეიძლება ვილაპარაკოთ სკოლაზე, მაშინ ვილაპარაკოთ რაიმე კერძო შემთხვევებზე რა. იცით რა შესაძლოა ძალიან რთულია ასეთი რამე, ხე ჩვენ მაგალითად რამდენიმე კვლევა გვაქვს. ამას იმიტომ გთხოვთ, რომ ცხადი გახდეს რა შეიძლება ასეთი თანამშრომლობა გულისხმობდეს, ხო? ის რომ ჩვენ კეთილად ვიქნებით ერთმანეთსადმი განწყობილი მშობელი და მასწავლებელი, ხა ეს პირობაა ურთიერთობის, მაგრამ მე რა ხდება, ხო? ვინ ვის უსმენს, ვინ როგორ იქცევა, საიდან მოგვაქვს ცოდნა იმისა თუ რა გავაკეთოთ ბავშვისთვის სასარგებლოდ. აი, რა თქმა უნდა, ანუ დაი მაგალითად რეზო ვიდრენ პასუხობთ მოსმენებს შეიძლება. გამარჯობა. ალო, გამარჯობა. სალამი. კითხვა მაქვს, შეიძლება? რა თქმა უნდა. ბატონო ჩემო, ამდენი გვესმის ახლა თქვენ გისმენთ ეროვნული განათლების ეროვნული მიზნები. ვერაფერ გავიგე, მართალი გითხრათ, ინტერესით გისმენთ. 10 ადამიანი რომ გააჩეროთ ამ ქვეყანაში, ამ გნებავთ ამ ქალაქში, გნებავთ სხვაგან და ამ 10 ადამიანს რომ კითხოთ რამე ჩამოყალიბებულად აზრს ვერ გეტყვით, უბრალო რაღაცაზე გეუნებით, ახლა რამე გეოპოლიტიკაზე კი არა. ფურცელი რომ მისცეთ ხელში, თავის საკუთარ ბიოგრაფიას ვერ დაგიწერთ. რაზე ვსაუბრობთ, ერთი მითხარით, თუ შეიძლება მითხარით, რაში მე სკოლაში მასწავლებელი მეუბნებოდა ფიზიკის მასწავლებელი მაგალითად, რომ ნიუტონის კანონები დაგჭირდება ცხოვრებაში. ოღონდ ძალიან ბევრი წლები გავიდა, არაფერში არ დამჭირდა. ფრანგულის მასწავლებელი მეუბნებოდა, რომ ფრანგული ენა ეს არის საერთაშორისო ენა. საფრანგეთში ჩავედი ბატონო, პარიზში კიდევ კარგი მიშველა ჩემმა ინგლისურმა, თორე ვერავის ვერაფერს ვერ ვაგებინებდი ქალაქ პარიზში. რაზე არ ვიცი ახლა რაზე უნდა ვისაუბროთ. სკოლაში გვასწავლიან რაღაცას, ცხოვრებაში გვჭირდება სულ სხვა რაღაც. აი ესეთი დასკვნა გამოვიტანე მე და თქვენი აზრი მაინტერესებს ძალიან. მადლობა. ხო, ნუ
ну ეს კიდე ცალკე მსხვილი თემაა განათლების ხარისხზე და ორიენტაციაზე, რამდენად გამოყენებითი უნდა იყოს, რამდენად პრაქტიკასთან ახლოს უნდა იყოს განათლება და რამდენად უნდა ხედავდნენ ადამიანები, მოსწავლეები ცხოვრებაში ცოდნის გამოყენების საჭიროებას, რასაც სკოლაში იღებენ რა. ეს ნამდვილად ასე არის, რომ რიგ შემთხვევებში მოწყვეტილი არის რეალურ ცხოვრებასა და მაგალითად თუნდაც საბუნებისმეტყველო საგნების სწავლება. ეს არის საოცარი. ისეთ ანუ ბუნების აღმწერის დისციპლინების სწავლება ისე ხდება, რომ ბუნებასთან მისი დაკავშირება ბავშვები ვერ ახერხებენ სამწუხაროდ, ხო? იმიტომ რომ პირდაპირ ეს არის ხარისხის საკითხი, ეს არის დამოკიდებულების საკითხი, ეს არის მასწავლებელთა პროფესიონალიზმის საკითხიც, რომ თანამედროვე მეთოდები ეხა გულისხმობს იმას, რომ სწორედაც რომ ასეთი ტიპის კეთებით სწავლება უნდა იყოს, უნდა ეს ბავშვები უფრო მეტად ამ პრაქტიკულ უნარებს ივითარებდნენ პრაქტიკაში, თავის ცოდნის გამოყენების უნარიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უნარი, რომელსაც უნდა უვითარებდეს, იმიტომ რომ ესეთი რაღაცა სტატიური ცოდნის მიღება და მინდობა იმაზე, რომ შენ მე როგორც გინდა ეს ამის ტრანზიცია მოახდინე შენს რეალურ ცხოვრებაში, ეს არის არასწორი მიდგომა, იმიტომ რომ ეს უფრო საბჭოური მიდგომა არის, რომ რაღაცა მოცემულობების სწავლება დღეს უამრავი რაოდენობის ინფორმაცია გვაქვს ჩვენ და მოსწავლეებს სწორედ ეს უნდა აუხსნათ როგორ არის ბუნება მოწყობილი, სამყარო როგორ არის მოწყობილი, ბუნებრივი მხარით და მეორე ადამიანების მიერ როგორ არის მოწყობილი. სოციალური მეცნიერებები უნდა ვასწავლოთ, საბუნებისმეტყველო მეცნიერებები უნდა ვასწავლოთ, რომ ის ადამიანი თავის გარშემო არსებულ გარემოში კარგად ოპერირებდეს. და ყველაზე მთავარი აქ რაც უნდა ამის სწავლების დროს რაც უნდა ვასწავლოთ ახალი ცოდნის შეძენის, უნდა განუვითაროთ ახალი ცოდნის შეძენის უნარი, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ამათ გავწირავთ და ვეუბნებით რომ ეს არის მოუჭრილი ცოდნა, რომლითაც ჩვენ უნდა მთელი ცხოვრება და ასეთი ტიპის ადამიანი თანამედროვე სამყაროში ძალიან გაჭირებული იქნება. ახალი ცოდნის მათ შორის ეს უკვე ცოტა მაღალი ის არის, ხო, მაღალი მიზანია, რა თქმა უნდა, იმიტომ არსებული გამოცდილების, არსებული პრაქტიკის და არსებული ცოდნის საფუძველზე ახალი ცოდნის დაშენება და ეს არის ესეთი ტიპის ამოცანები დგას დღეს ქართული სკოლის წინაშე, მაგრამ ამაშია საქმე, რომ ჩვენ ვერ ვასრულებთ ამ ამოცანებს. სერიოზული პრობლემების წინაშე. კიდევ გაკითხები. გამარჯობა. რეზო, თუ შეიძლება საყურისო. გამარჯობა გისმენთ. მოგესალმებით. სალამი. ისეთი აქტუალური თემა და ისეთი აუცილებელი, რომ ნეტა ყოველ კვირაში ერთხელ მაინც ხდებოდეს ამ თემაზე გადაცემა. ამ რადიოში არის გადაცემა განათლებაზე ქალბატონო. კი, იმასაც უსმენ ხოლმე, მაგრამ ეხლა სხვა რამე მინდა სტუმარს ჯერ კითხვას დაუსვავ და შემდეგ ჩემ აზრსაც ვიტყვი. აი სტუმარმა ბრძანა, რომ საბჭოთა სკოლაში ყალიბდებოდა საბჭოთა მოქალაქე და ეს უარყოფითად ჩათვალა. აი რა იმ მაშინდელ აღზრდილ სკოლაში არ უთქვამს სხვათაშორის უარყოფითად არ უთქვამს. რას უთulis ესე იგი უარყოფითად, რას უთulis უარყოფითად მაშინდელს ეს მაინტერესებს და კიდევ ვიტყოდი რომ დღევანდელი სკოლა და პროგრამა ვერავითარ კრიტიკას ვერ უძლებს. პროგრამები არის ძალიან შემცირებული ან ჩანაცვლებული არასაჭირო მასალებით. შემდეგ სკოლის და მშობელთა კავშირი, იმ დროში იყო მშობელთა კომიტეტის სხდომები, სკოლაში უნდა იყოს აუცილებლად დისციპლინა და მოიშველიოთ ალბათ დავით გურამიშვილის, ხო, ნუ ბეზარებაო ყრმის წყეპლით. აი, ქალბატონო, რა ვზანებთ ახლა? ბავშვები ვცემოთ ამას გვეუბნები? ზოგადად, მაგრამ არა, ზოგადად არ არსებობს. ვცემოთ თუ არ ვცემოთ, რას ამბობთ? პროგრამები არ არის ეროვნული. აბა ნახეთ, ასწავლიან იქ სამშობლოს, ესე იგი, იმ ავტორებს, რომელიც ზუსტად ეროვნულობას აყალიბებენ. არ არის ეს ასეთ. ქალბატონო, უკაცრავად შეიძლება გკითხოთ, აბა თუ შეგიძლიათ გითხარით, რომელი სახელმძღვანელო გადაშალეთ, რომელი კლასის და ვერ აღმოაჩინეთ კარგი ქართველი ავტორები იქა. შეგიძლიათ მითხრათ ეს? მე ახლა უცბად ასე ვერ გეტყვით, მაგრამ აი ქართულის გრამატიკა რო ცალკე არის სწავლება. როგორ არის სწავლება, ქალბატონო? როგორ არის სწავლება? თქვენ ხართ იმის მომხრე, რომ პირველ კლასში, აი სოფლის სკოლაში კი არა, სოფელში მოხდიდა პატარა ბავშვი, რომელიც სკოლაში შეიყვანეს,
ჯერ არ უსწავლია ამბანი და ასწავლიან ინგლისურს. ხალბატონო, უკაცრავად, ჯობია ვილაპარაკოთ ფაქტებით, ხო? ფაქტებით და ეს გადაცემა თუ იყო თუ არა, შემდეგში ფაქტებით ვილაპარაკ. მივესალმებით ფაქტებით ლაპარაკს, იმიტომ რომ არის ფაქტები, არის მითები, ქართული გრამატიკის წიგნები არსებობს, ცალკე მორფოლოგიის, ცალკე სინტაქსის, რამდენიმე ავტორის წიგნი არსებობს, ცალკე სავარჯიშოების, ამას გეუბნებთ როგორც ქართულის მასწავლებელი. სულ ამაზეა საუბარი გადაცემა. ხო, და ჯობია იყოს კვალიფიციური. ამოღებულია შანიძის გრამატიკა. არ არის ამოღებული, ერთ-ერთი სახელმძღვანელო არის და დამოკიდებულია სკოლაზე, აირჩევს თუ არა ის სახელმძღვანელოს კლასში შესატანად. აბა ის როგორ მოგწონთ, მაშინ ერთ შეკითხვას კიდევ ვიტყვი. ესეც არ მახსოვს ტელევიზიით იყოს თუსად, გამოვიდა ერთი ახალგაზრდა და თქვა, რომ ხანდაზმული მასწავლებლებიო, უნდა გაუშვათო და ჩავანაცვლოთ ახალგაზრდებითო. მე ახლა არ ვფიქრობ, მე არ ვარ პედაგოგი. პროფესიით, მაგრამ და ეს შეიძლება მე არ მეხება, მაგრამ მასწავლებელი ხანდაზმული როა და სტაჟი რო აქვს, ის უფრო მეტად არის მომზადებული, უფრო მეტად არის ჩახედებული ბავშვის ფსიქიკაში და აი ეს გამოთქმა, რომ გაუშვათ ახალგაზრდები შეუშვათ, ძალიან ცუდად მომხდა. აი ამაზე რა სიტყვა. კარგი, დიდი მადლობა კითხვისთვის. მე მომდევნო მსმენელი, ერთი კიდევ, გამარჯობა. გამარჯობათ მოგესალმებით თქვენ და თქვენ სტუმარს. მე მინდა იმ გაგულისებულ მამაკაც რომელსაც დარეკა რომ რაში გამომადგა ის რაში გამომადგაო აქ ერთი მომენტიც არის რომ ახლა ძალიან ასე პრაქტიკულმა მიდგომამ და სულ რაში გამომადგება ასეთმა სწავლებამ მე მგონი მიგვიყვანა იმ გულგრილობამდე რომელშიც არიან ბავშვები ჩავარდნილნი და რაც მოყვა ის ყველაფერი რაც მოყვა ეს ერთი და მეორე ვფიქრობ რომ ყველაზე ცუდად იმოქმედა იცით რამ რომ მოსწავლე რომელიც ამთავრებს სკოლას და მერე ავსებს ანუ სად უნდა ჩააბაროს და მას შესაძლებლობა აქვს რომ ხუთი ფაკულტეტით თუ ხუთი უმაღლესი სასწავლებელი შემოხაზოს აი აქ არის ძაღლისთავი დაბარხული რატომ იცით აი ვერ ჩაირიცხა იქ რაც უნდოდა და ჩაირიცხა თქვათ ფილოლოგიის ფაკულტეტზე ჩარიცხულია იქ ეს ნამდვილად ვიცი და არ იცის ზმნა იბრუნვის თუ იუღლის აკითხული არა ქართული მწერლობა იმან რა უნდა ისწავლოს ფილოლოგიის ფაკულტეტზე გეკითხები ალბათ ფილოლოგიის ფაკულტეტზე იმიტომ აბარებს რომ ისწავლოს ხო თუ იცის მაშინ რაღაცა ჩააბაროს ეს არის ძალიან ცუდი პრაქტიკა კარგი სადაც უნდა ჩააბაროს იქ და დაამთავროს ვერ ჩაირიცხება რა საჭიროა რომ ჩაირიცხოს მომიჯნავე რომელიღაც სპეციალობაზე რომელზეც წარმოდგენა არა აქვს დიდი მადლობა ერთი ამბავია ქალბატონ შეუძლია ჩაირიცხოს იმაზე რაზეც წარმოდგენა არ აქვს და რაც ძალიან არ უნდა და მაგრამ ვინ აიძულებს მე რო ისწავლოს თუ უნდა თქვას უარი და თუ წარმოდგენა არ აქვს ხო რა თუ არა მეორე წელს ცადოს ასე არა რომ მას აიძულებდნენ სწავლას ეს მისი არჩევანია საბოლოოდ ნუ შეუძლია ერთით ჩაწეროს ისი ცნობილია რომ არჩევნის მრავალფეროვნება ადამიანს არ აბედნიერებს მაგრამ ის რომ მოუსპო ამის გამო არჩევანის მრავალფეროვნება სწორი არ არის თუმცა მე არ მინდა ახლა მოპასუხები ვიქცე უბრალოდ როგორც სასკოლო ქართულის რაღაცა ცოდნემ უპასუხებ პირველ მსმენელს ეს იყო და ეს და უკაცრავად თქვენი საპასუხო არის ყველაფერი ხო ანუ განათლების ხარისხზე თუ საუბრობთ და დაკვეთაზე საუბრობთ მასწავლებელი მნიშვნელობა აქვს ხანდაზმულია თუ ახალგაზრდა თუ მნიშვნელობა აქვს პროფესიონალია თუ ნაკლებად პროფესიონალია კარგია თუ ცუდია რა თქმა უნდა მაგას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა თუმცა გარკვეულ ასაკთან ერთად შეიძლება არ ვიცი ხა ეს ინდივიდუალურია რა ზოგი არის რომ ძალიან დიდ ასაკში ძალიან აქტიურია და ძალიან ბევრი რამე შეუძლია ასაკი აქ არსებითად არ წყვეტს არაფერს, მაგრამ ნუ აქ უფრო ჩემი აზრით პროფესიონალიზმი ნიშნავს. კი, არა, ერთადერთი არგუმენტი, რაც არის საპენსიო სისტემის არგუმენტი, ეს არის, რომ დასაქმების ბაზარზე ახალი ადამიანებისთვის რაღაც ადგილები უნდა ახალგაზრდა ადამიანებისთვის ადგილები უნდა ეს მთელ სოფლიოში ასე არის. ანუ 65 წლის ასაკში მე პენსიაზე იმიტომ გავდივარ, რომ დაუძლურებული ვარ და მენტალურადაც და ფიზიკურადაც ეს ასე არ არის, ის ის რომ ცვლა მოხდეს. ანუ რაღაც ცულა თუ არ მოხდა ეს შეუძლებელია რომ ესე იგი ერთი და იგივე ადამიანები იყვნენ და იყვნენ გასაგებია რომ შესაძლებლობა აქვთ მაგრამ თვითონაც ხო ახალგაზრდები მივიდნენ იმ სკოლაში თვითონ თავის დროზე აი ეს 80 წლოვანი მასწავლებლები რო გვყავთ ჩვენ ისინი ხო ახალგაზრდები მივიდნენ 20 წლისები მივიდნენ სკოლაში და მაშინ უხაროდათ და მე გახდნენ პროფესორი ეხანდელ 20 წლის ადამიანებს რატო უკეტავენ ამ გზას მათ ხო იმუშავეს და ისე ნუ არა ნუ ხა მე არ ვამბობ ერთ ცალსახად მინდა ხაზი გაუსვა რომ არ ვამბობ რომ 80 წლის
წლის მასწავლებელი რო წავა ის ცუდია და 20 წლის უკეთესი მოვა. ნამდვილად შეიძლება ეს ასე არ იყოს. მაგრამ გარკვეული ცულა უნდა არსებობდეს ახლა პროფესიაშიც და აქ ასაკზე მეტი მნიშვნელობა აქვს პროფესიონალიზმს და სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა მასწავლებელთა კორპუსში პროფესიონალიზმთან დაკავშირებით და თუნდაც თავი რო დავანებოთ საგნის ცოდნას, სადაც ასევე მნიშვნელოვანი პრობლემებია, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ სასერტიფიკატო გამოცდების შედეგები, რაც ჩემთვის ახლა არის ერთ-ერთი პირობა, მაგრამ არა საკმარისი იმისთვის, რომ კარგი მასწავლებელი იყო, მაგრამ გარდა ამისა, ჩვენ გვყავს მასწავლებლები, რომლებიც არიან ქსენოფობები, არიან სიზუვილით სენით მოსაუბრეები, არიან მოძალადეები, ყავს ასეთი მასწავლებლები და შიგადაშიგ, როდესაც რაღაცა უბედურება მოხდება თვალსაჩინო, მაშინ თითოეულას ესე იმაშობით ხომე რა, იმაზე ტყდება მთელი ჯოხი, მაგრამ ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ ყავს, სამწუხაროდ კიდევ ისიც უნდა ვთქვა, რომ სკოლის ლიდერებს, დირექტორებს ამ ეტაპზე ის არ აქვს ფარხმალი აქვს დაყრილი, იმიტომ რომ რეალური ბერკეტები და ინსტრუმენტები არ აქვს იმისათვის რომ თავისი სასკოლო გუნდი შექმნან ადამიანური რესურსები მასთან. ამის შესაძლებლობა არა, სამწუხაროდ ამის შესაძლებლობა. რეზო, მოდი დავუბრუნდეთ იმ საკითხს, რასაც ამ პასუხებამდე ვეხებოდი 24912924292 ჩვენი ნომრებია. განათლების შინაარსზე ლაპარაკობთ ეგრე მახსოვს თქვენ ნახსენეთ, თქვენ თქვით, რომ საბუნებისმეტყველო მეცნიერებები არის სწავლება რეალობასთან კავშირში, ხო? ბავშვს ასწავლი და ის მე შეიძლება ვერ ხვდებოდეს რა როგორ მიუყენოს ეს ცოდნა რეალობას. ესეც საბჭოთა ეგ განკრიტიკა მე მგონი ერთ მასწავლებლმა, როცა თქვა რომ აი ეგ პრაქტიკაზე ორი ჩავიდე ფრანგულად ვერ ვილაპარაკებ, ნუ ესეც არის. არა, მე გულისხმობ ქალბატონ მსმენელს, რომელმაც თქვა რომ პრაქტიკაზე მეტი ორიენტირება აღარიბებს განათლებას, მე ასე აღვიქნა ისი პასუხი. არა, ერთმანეთთან ამბობს, არა ვიქ ცოდნა რას მარგებ, ფილოსოფოსებს ნობის ახლა ცოდნა იმისთვის გახსოვს. ხო, თუ და არა, ნუ აქ არის ლაპარაკი, რომ ის ცოდნის მიღებასთან, იმ აუცილებელი სიტყვაზე ცოდნის მიღებასთან ერთად, რომელსაც ჩვენ ვეძახით აუცილებლობას და ესეც პირობით საკითხია. ის ცოდნა, რაც მისაღები გვაქვს, ჩვენ სიტყვაზე ვამბობ, აი ლექსი თუ გვაქვს დასაზეპირებელი, ხო? რასაც საზეპიროებთან ბრძოლაზე რო არის საუბარი, ხო? აი ლექსი თუ უნდა დავიზეპიროთ. ამ ლექსის დაზეპირებასთან ერთად ჩვენ სხვა უნარებიც უნდა განვივითაროთ. დავიზეპიროთ კი ბატონო, მაგრამ ანალიზის უნარიც უნდა გარდა აქ არის ლაპარაკი, რომ ესე იგი მთლიანად მოწყვეტი რომ კათეტების კვადრატების ჯამი რომ ჰიპოტენუზის კვადრატს უდრის და საერთოდ რას ნიშნავს ეს და რატო არის და როგორ ხდება და ცხოვრებაში შეიძლება გამოიყენო თუ რისთვის მივიდა აქამდე ხო მეცნიერება რომ რაღაცეები დაადგინა და რაში იყენებს ამის გაგება დღეს თანამედროვე ახალგაზრდას თუ არა აქვს ძალიან მძიმე იქნება სასწავლო პროცესი და სამწუხაროდ ადრე მაგალითად ადრინდელი განათლება როგორი იყო საქართველოში ხო რომ ადრე სხვა საშუალებები ინფორმაციის მიღების არ იყო სოფლად მაგალითად მასწავლებელი იყო ადამიანი რომელიც იყო მაკავშირებელი შენსა და სამყაროს შორის შენსა და გარე სამყაროს შორის ხო იმიტომ რომ შენ არ ქონდა ალტერნატიული საშუალებები ინფორმაციის მიღების დღეს არის უამრავი წყარო ინფორმაციის მიღების და მასწავლებლის ფუნქციას დღეს არ არის ის რომ მხოლოდ გარკვეული გამოზომილი ცოდნა მიაწოდოს. დღეს მასწავლებლის ფუნქცია ის არის, რომ ამ მოსწავლეებში სწორედაც რომ განავითაროს სწავლის უნარი. რომ ესენი გაიწაფონ იმ ლექსის დაზეპირებით იქნება თუ რაღაც ტექსტის დაწერით თუ გაანალიზებით, ეს ისეთი უნარები განავითაროს, რომ მე შემდეგ ამ ახალგაზრდას, რომელიც ამ სკოლას დაამთავრებს, შეეძლოს ნებისმიერი მიმართულებით საკუთარ თავთან მუშაობა და საკუთარი თავის განვითარება. აი ეს არის ამოცანა, უმთავრე ერთ-ერთი მთავარი გარდა ღირებულებით საკითხებისა, რომ ეს შეძლონ ჩვენმა მოსწავლეებმა და დღეს ჩვენ თუ მთელი აქცენტი გვექნება, რომ რაღაც საზეპიროები ვიცოდეთ მარტო და გამოცდისთვის ვიმეცადინოთ ხო დღეს თქვენ ამბობთ დაკვეთა და რომ რას მშობელი როგორ აღიქვას რა არის განათლება და რა არის მნიშვნელოვანი ხო მშობლისთვის დღეს მნიშვნელოვანია რომ მისმა შვილმა ჩააბაროს გამოცდა და ეს არის ნომერ პირველი ამოცანა იმიტომ რომ თუ გამოცდას ვერ ჩააბარებს ყველაფერი მისი კეთილშობილება იქნება შემწყნარებლობა იქნება პროექტებში მუშაობა იქნება სამოქალაქო ინიციატივები იქნება თუ კარგი მოქალაქეობა იქნება მისი შვილის ის არავის არ აინტერესებს არა და მიზანში გვიწერია რომ ეს გვაინტერესებს
სამაგიეროდ ზომავთ ჩვენ ახსოვს თუ არა კონკრეტულ მომენტში, კონკრეტულ დროს რაღაცა კონკრეტული პერსონაჟი ხო და რამდენი ქისა ქონდა მაგალითად ოთარ რა თქვი 5 2.49 ხო ნუ ეგრე ვასწავლეთ მაგრამ მოდი შევხედოთ კიდევ ერთ საკითხს ხო ერთი მხრივ შეიძლება ბავშვს სკოლაც მეორე მხრივ მშობელი თხოვდეს რომ ისწავლოს და ბავშვში სწავლის ჩვევის გაუმუშავება, პასუხისმგებლობის გაუმუშავება იყოს მნიშვნელოვანი რამ. მეორე მხრივ რომ შევხედოთ ეს პასუხისმგებლობა რას ხმარდება, რაში იხარჯება და რა დრო მიაქვს ამ პასუხისმგებლობის მიხედვით ცხოვრებას. ახლა რა მოიტანა ეს საკითხის ეს დაყენებას? მე თქვა რომ პროგრამები ძალიან გაღარიბდაო და ალბათ გამოცარიელდა ხო შემცირდაო ამ დროს მინახავს ბავშვები შვილები მყავს სკოლაში ამ დროს თუ ბავშვი ცდილობს რომ ყველაფერი იმეცადინოს მას პრაქტიკულად აღარ აქვს თავისუფალი არაფერი არ აქვს მას აღარ აქვს ბავშვობა აღარ აქვს ურთიერთობისათვის დარჩენილი რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთოდ ხო ასე რომ ოდესღაცამ 12 თუ რამდენი წლის წინათ 12-13 წლის წინათ დაწყებული განათლების რეფორმა შეიძლება მოითხოვდეს გარკვეულ საკითხებში ფუნდამენტურ გადახედვას. თუ ჩვენ გვინდა რომ თავისუფალი მოქალაქე აღეზარდოს, გან თავისუფალი თუ არ უნდა დავუტოვოთ? რა თქმა უნდა დავუტოვოთ, რა თქმა უნდა და აი ბევრი ეს პრობლემები მაგალითად ურთიერთობებშიც კონფლიქტების და ასე შემდეგ ხშირად ამის მიზეზიც არის რომ ბავშვებს სოციალიზაციის დროს არ უტოვებთ. არ ვაძლევთ იმის საშუალებას რომ გაერთოს, ითამაშოს, რაც არის მისი ბუნებრივი ქცევა და რაც არის მისი განვითარებისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამას ეუბნებით სახელმწიფოს. თქვენ ხო ურთიერთქმედებთ არა ხო რა თქმა უნდა არა ამაზე რა თქმა უნდა სულ არა ამაზე რა თქმა უნდა სულ არის საუბარი რომ უნდა განიტვირთოს იმიტომ რომ დღეს შეუძლებელი არის ჩვენ აი ეს ამაზე უნდა შევთანხმდეთ რომ ჩვენ აუცილებელი ინფორმაცია უკვე იმდენი არის აი რო შევთანხმდეთ რომ ეს აუცილებელია ესეც აუცილებელი მე მათემატიკოსი გამოვარდება იტყვის რომ ტრიგონომეტრიაც ესეც აუცილებელია იქ ბიოლოგი გამოვაიტყვის რომ ისიც აუცილებელია ესეც და ყველა ესე არის იქ ზოგადად ეროვნული სასწავლო შემუშავების პროცესი არის ამ ადამიანებს შორის ჭიდაობა რომ ის ამბობს რომ აქ მეტი დრო უნდა იქ მეტი დრო უნდა მათემატიკოსი იქნება იქ მინისტრი იტყვის რომ მათემატიკას მეტი ყურადღება მიაქციოთ ქართულს მეტი ასე ბავშვს მივაქციოთ უნდა ყურადღება ბავშვს მეტი დრო უნდა დაუტოვოთ ემოციური ინტელექტის განვითარებისთვის, კომუნიკაციის უნარების განვითარებისთვის, კონფლიქტების მოგვარებისთვის, თამაშისთვის, აი ასეთი დროს თუ არ უტოვებთ ჩვენ ამ ადამიანებს, ფაქტიურად ამ ბავშვობას ვაკარგვინებთ და ვაძლევთ თან რამეს ისეთ განსაკუთრებულს მაინც ვაძლევთ. ვაძლევთ გარკვეულ ცოდნას, რომელიც გამოცდების დასრულებასთან ერთად ფრაგმენტულად რაღაცეები თუ ამოტივტირდება აქა-იქ ამ ქისების არ იყოს, თორე დანარჩენი ის მნიშვნელოვანი რაც არის ანალიტიკური აზროვნება, კრიტიკული აზროვნება და ასეთ შემდეგ და ასე შემდეგ ამებს არ უვითარ. ჩვენ შეგვიძლია მარტივი, გამარტივებული პროგრამით მივცეთ ადამიანებს იმდენი ინსტრუმენტი, რომ შემდეგ მის გაუჩინოთ ინტერესი, სიყვარული საგნისადმი, ხო? და მე შემდეგ ის ინტერესი და მივცეთ ის ინსტრუმენტები, რომლითაც შეუძლიათ მე უკვე დამოუკიდებლად მიიღონ ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს საქართველოში არიან ახალგაზრდები, რომლებსაც აქვს თავიანთი ინტერესის სფეროები, ჰობი და იმ მიმართულებით თვითონ იმდენ ინფორმაცია, გინდა პროგრამირებაშია, გინდა დიზაინის მიმართულებით და ასე შემდეგ. ხო, გინდა ბიოლოგია იყოს, ფიზიკა იყოს, არიან ადამიანები, რომლებსაც გაუჩნდათ ასეთი ინტერესი და თავისით იმხელა ინფორმაცია, იმდენ წიგნებს კითხულობენ, უკვე ისიც არის აი ეს არის სკოლის ამოცანა რომ ინტერესი გაუჩინოთ და შემდეგ ამ ინტერესის მიხედვით ცოდნის მიღების უნარები განუვითაროთ მოსწავლეებს. ამიტომ არის რომ მე იცით რა არის მე მაგალითად ერვერჩემ კერძო სკოლებს, მაგრამ ისიც ძალიან ცოტა საკამათო საკითხი, აი დღის ბოლომდე ბავშვი რო რჩება სკოლაში და იქვე რო ამეცადინებენ თავზე ადგანან იქ უზიან, ანუ დამოუკიდებლად დროის დაგეგმვის უნარი, დამოუკიდებლად ამის ორგანიზების უნარი, აი ესენი ცოტა იყოს და გამორიცხავთ რომ ეგ ბავშვებს ეხმარებოდეს სწორედ მაგუნარის გაუმუშავებაში დროის განაწილების და მეორე მხრივ რაც მე ვფიქრობ ეგ ცუდი არ იყოს თუ ბავშვი
სწავლობს ძირითადად სკოლაში და სახლში უკვე აღარ. კაი, გადასარევია, მაგრამ სკოლაში იმდენ ხანს სწავლობს, რომ სახლში დასაძინებლად მოდის მარტო, ხო, ფაქტიურად. იმიტომ რომ აი ქალაქგარეთ სკოლებში რომ სწავლობენ ბავშვები, რომ 8 საათზე მიდიან, იმიტომ რომ უნდა მოიაროს იმ ავტობუსმა მთელი ქალაქი, მერე წაიყვანენ იქ, მერე ეუბნებიან, რომ აქედან აქამდე არის გაკვეთილები, მერე აქედან აქამდე გექნება ჭამა, მერე ამის მერე გექნება გაკვეთილების მომზადება, შენ მაგ დროს თავი გტკივა, შეყარებულზე გეფიქრება თუ რა გინა, არა, ამ დროს უნდა შენ თვითონ კი არ გეგმავ ამას, რომ ეხა მე მინდა და ამ დროს ვიმეცადინებ, ამ დროს დავისვენე. ეს შეიძლება ითქვას, რომ ამ ქვეყანაში უფროსი თაობა არ ზრუნავს უმცროსზე, ვიცით რა, ზრუნავს, თვითონ როგორც მას ესმის, სამწუხაროდ ასე ზრუნავს, იმიტომ რომ აი მაქსიმალურად დავტვირთოთ, თავისუფალი დრო არ ქონდეს ბავშვს, აი ეს ხო არის, რომ აი წრეზე იაროს, იმაზე იაროს, ამაზე იაროს, მოვიდეს ეს ბავშვი, ესე იგი, მე ხა ჩემი მეგობარი მუშაობდა ერთ-ერთ ცნობილ სკოლაში არ ვიტყვი და დილითო რო ამოყავდათო ბავშვები ავტობუსში, ეს ზომბები ვითიყვნენ, ეს სახეზე ეს იმიტომ რომ ეს ბავშვი საღამოს მე 6 საათზე რომ მიდის სახლში იმ ქალაქგარეთიდან, სანამ ეს მოივლის ეს ავტობუსი ჩამოარიგებს ამათ სახლში, სადღაც 8 საათზე ეს ბავშვი მიდის სახლში, იქ რაღაცა ვახშმობს და მე ხო უნდა ვიღას თანატოლებთან ურთიერთობა და უწევს გვიან დაძინება. რო ეხა ესეც ხო უნდა არა იმას ბოტყონილება აქამდე ხო კოლონიაში ხო არა ხო და ამიტომ ურთიერთოს გვიანობამდე Facebook-ით იქნება თუ ეზოში რა ვიცი აღარ ჩადის მე მგონი აღარავე რაღაცას ერთმანეთთან ურთიერთობენ და მე იძინებს ამიტომ გვიან და დილით ისევ აი ესე გამოღამებული თვალებით თქვენ სახელმწიფოს რომ ხელისუფლებას უფრო სწორედ რომ მის ხელშია განათლების პოლიტიკის წარმართვა ან ხელისუფლება იქით იყოს და პოლიტიკურ კლასში სხვა პოლიტიკურ ძალებს და ფიგურებს რომ ისინი ამუშავებდნენ, ფიქრობდნენ ამ საკითხებზე, მუშაობდნენ საზოგადოებასთან და ამზადებდნენ საზოგადოებას სიახლეებისთვის განათლების სფეროში. მე სიმართლე გითხრათ, ამ კუთხით მათ არ დავკვირვები ვარ, იმიტომ რომ ცოტა სხვა პროფილი მაქვს ჟურნალისტიკაში, მაგრამ თქვენ რა ხამბრძანდებით საგანმანათლებლო არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი ამიტომ გეკითხებით. ანუ ვინმე ემზადება ამ ქვეყანაში იმისთვის, რომ გადაიაზროს სასკოლო განათლების რაობა დღეს საქართველოში და გახადოს ის უფრო როგორც თქვით მიმზიდველი, საინტერესო და ინტერესის გამღვევებელი ბავშვებში. ხო, ეს ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ განათლება არის სახელმწიფოს პრიორიტეტი, უკვე დიდი ხანია ამას ვამბობთ. თქოს მოგისმენიათ ხო? ხო და თუ ეს ჩვენი პრიორიტეტი, ესე იგი ყველაზე პრიორიტეტულ მიმართულებაში ყველაზე ცუდი მდგომარეობა გვაქვს ჩვენ. დაგქცევია ქვეყანა თავზე, ანუ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი რაც არის ვერ ვაკეთებთ იმას. ხო? რეალურად თქვით რომ ესა კი ვამბობთ რომ პრიორიტეტია, მაგრამ გამოკითხვებში ეს არ დასწრება. არა, რა თქმა უნდა, მეც რეალურად მესამე ადგილზე. აქ არის საუბარი, აი ვერც ერთი ხა აი ჩვენ ხა ახალი მინისტრი ყავს, მანამდე სანდრო ჯეჯელავა იყო, ალექსანდრე ჯეჯელავა მინისტრი და მე მახსოვს ალექსანდრე ჯეჯელავა რო დაინიშნა მინისტრად, ის ეიფორია, რომელიც ატყდა Facebook-ზე, რომ არიქა და ეხა გვეშველა, ახლა ბატონ მიშა ჩხენკელი დაინიშნა და ახლა ამაზეც ასეთი პოზიტიური განხმაურება მართლა მთელი გულით უსურვებ, ვიცნობ კარგად, კარგი ადამიანი ძალიან და უსურვებ მართლა წარმატებას, თუმცა მე ძალიან ღრმად წამსვო ცალკეული მინისტრი ვერაფერს ვერ გახდება ამ საქმეში თუ მართლა ერთის მხრივ ეს არის ძალიან მოჯადოებული წრე, ეს არის საზოგადოების დაკვეთა, რაზეც თქვენ ამბობთ და ეს არის მთლიანად სახელმწიფოს დამოკიდებულება განათლების მიმართ და დღეს სამწუხაროდ სახელმწიფოს და სახელმწიფოს მართ განსაკუთრებით სახელისუფლებო დამოკიდებულება და ეს პერიოდი სულ არის მე რაც ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, მას მე ხა ცოტა რომ გამოვედით იმ სტრესული მდგომარეობიდან და ომიდან და ასე შემდეგ მას მე რასაც უყურებ ნებისმიერი ხელისუფლების დროს განათლების მიმართულება არის მაქსიმალურად პოლიტიზირებული და პოლიტიკურ დღის წესრიგში ექცევა ხოლმე. ანუ ამაში არის ფიქრობთ ჯობია დაანებოს პოლიტიკამ, ან პოლიტიკამ როგორ? განათლების პოლიტიკას კი არ დაანებოს სკოლებს და მასწავლებლებს დაანება, უნდა პოლიტიკისგან არ აღიქواس ის საერთოდ რესურსად ამას ამბობ? არ უნდა, არა, იმიტომ რომ სანამ ასეთი დამოკიდებულება იქნება, სამწუხაროდ ჩვენ ვერ წავალთ წინ, ნამდვილად ვერ წავალთ წინ, იმიტომ რომ დღეს განათლების სისტემაში არის ძალიან სამწუხაროდ ამ დონემდე ვართ მისულები, რომ ძალიან ხისტი მტკივნეული, მაგრამ აუცილებელი ნაბიჯები არის გადასადგმელი, რომელიც შეიძლება ელექტორალური თვალსაზრისით სისტემაში დასაქმებული ადამიანებისთვის და შეიძლება საზოგადოებისთვის ნაწილისთვისაც, რომელიც აი ცოტა კონსერვატულად
აზროვნებს, ამ ადამიანებისთვისაც არაპოპულარული იყოს, ხისტი პოლიტიკური თვალსაზრისით ვამბობ, ანუ ელექტორალურად არაპოპულარული ნაბიჯები შეიძლება იყოს გადასარგებელი, მაგრამ ეს რადიკალური ჩარევა არის ამ შემთხვევაში ესე რაღაც თერაპიით მარტო ვერ შემოვიფარგლებით, რადიკალური ჩარევა არის საჭირო, რომ ჩვენ გარღვევა მოვახდინოთ, რომ ნელ-ნელა მაინც დავიწყოთ, ესე იგი, იმ საშუალო მაჩვენებელ ხარისხის თვალსაზრისით საშუალო მაჩვენებლისკენ მაინც სვლა. ხო, იმიტომ დღეს ჩვენ გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა, ეხლა მე არ ვარ ძალიან მაღალი აზრის, რომ ამ საერთაშორისო კვლევებით შეიძლება ძალიან კონკრეტული რაღაცების თქმა, მაგრამ ერთი რამის თქმა შეიძლება, რომ ტენდენცია ძალიან კაფეოდ ჩანს და ჩვენ გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა, ჩვენ მივდივართ ფაქტიურად, აი შეუმჩნევლად წინ, აი შეუმჩნევლად, რომელიც ფაქტიურად არაფერია. განათლების განხრით, მაგრამ აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში რამდენი ციკლი ჩატარდა ამ კვლევების, ვართ აი სამარცხვინო ადგილას. აი მართლა სამარცხვინო ადგილს ვარ. საერთაშორისო კვლევებში და ეროვნულ ის არის ხო 1% როა ბავშვების მარტო საერთაშორისო დონეზე კონკურენტული არიან და მეტი არა. კი, პიზა, ტიმსიპილს და ასე შემდეგ და ეროვნული შეფასებების გვაჩვენებს კატასტროფულ შედეგებს, მაგალითად მათემატიკაში, ფიზიკაში არის აი ესე იგი მე კონფერენციას დავესწარი რომელიც გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა ჩაატარა ესე იგი შოქში ვიყავი ჩავარდნილი რომ ასეთი მაგრამ ეს კონფერენცია ივნისში ჩატარდა მომავალ წელს ივნისში კიდე რაღაცა ჩატარდება კონფერენცია კიდე ვიტყვით რომ რაღაცა უბედურება გვჭირს მაგრამ ამ ხის ნაბიჯებს ვერ დგავთ სამწუხაროდ იმიტომ რომ საზოგადოების მხრიდან დაკვეთა არ არის და არ ვეუბნებით ჩვენ ხელისუფლებას რომ ჩვენ მზად ვართ იმ მტკივნეული ოპერაციისთვის ვართ მზად ჩვენ თუ ოპერაცია არის ტკივილებთან დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ თუ ოპერაცია არ ჩავიტარეთ, სხვანაირად ვერ მოვირჩენთ ამ დაავადებებს. შემდეგ ჯერზე ვილაპარაკოთ ოპერაციაზე. რას ნიშნავს ოპერაცია? რისი მეტაფორაა ის და როგორ შეიძლება ვთქვათ ის ტკივილები დაიამო ან მიიღო, ან რისთვის არის საჭირო? ოღონდ ამაზე ვილაპარაკოთ ცოტა კონკრეტულად და მომავალში. ახლა დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ მოიწურა პიკის საათისთვის განკუთვნილ. დიდი მადლობა. რეზო აფხაზავა გახდათ ჩვენი სტუმარი ორგანიზაცია არასამთავრობო ორგანიზაცია განათლება ყველასთვის საქართველოს დამფუძნებელი და განათლების მკვლევარი. მადლობა მსმენელებს თინა ასამბაძე ხმის რეჟისორი ნინო რამიშვილი პროდიუსერი დავით პაიჭაძე წამყვანი ხვალ შევხვდეთ ხუთშაბათს ერთმანეთს ნახვამდის. საღამოს პიკის საათი საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა დავით პაიჭაძესთან ერთად